საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ბრიუსელში ვიზიტს დღეს პრეს კონფერენციაზე შეაჯამებს. ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. პრეს კონფერენცია 25 იანვარს უნდა გამართულიყო, თუმცა ჟურნალისტ ლევან ჩხაიძის გარდაცვალების გამო საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ შეხვედრა გადადო. სალომე ზურაბიშვილი მედიის წარმომადგენლებს საღამოს 5 საათზე შეხვდება. საქართველოს პრეზიდენტი პირველი ოფიციალური ვიზიტით ბრიუსელს 21-დან 23 იანვრის ჩათვლით სტუმრობდა.